Salam ştobisa, mogisal mă bicuieni pierdi băgidan. Trei arctavaz obțară nerigadat semas, esart anunțiari kneba, kneba patarese titesti video, da gaugete ptori și trui testet ganmerte, ba suicidu zalean didi interesia. Როგორც გავიგეთ ჩვენ ჩარტვებთან დაკავშირებით, ძალიან ბევრს აინტერესებს და შემოგთავაზებთ და მინდა 2-3 სიტყვით გითხრათ თუ რას ნახავთ ხოლმე ჩვენს ვიდეოებში. Გარდა რელიგიური თემებისა, მე ვფიქრობ და აქტუალური თემებისაც ცხადია, მე ვფიქრობ რომ ადამიანებს მოენატრათ საინტერესო გადაცემები, საინტერესო თემები, ალბათ ის რასაც ტელევიზია ისედაც უნაჩვენებდეს. Da, ეს მთლიანი ნიში დარჩა აბსოლუტურად ცარიელი, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად ტელევიზიით ვისმენთ ძალიან ესეთ ნერვიულ, პოლიტიკურ ან რაღაცა კატასტროფებზე ინფორმაციებს ან ეგრეთ წოდებულ ნიუსებს, მაგრამ ჩვენ შემოგთავაზებთ ძალიან ბევრ საინტერესო მასალას. ვისაუბრებთ მაღალ მოდაზე, ვისაუბრებთ აი თუნდაც სცენარეებზე, ვისაუბრებთ კინოზე, ვისაუბრებთ კულტურაზე, ხელოვნებაზე, მეცნიერებაზე, ოღონდ ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის იქნება რაღაც ესეთ სალექციო კურსი არც ერთი თემის. Არამედ ჩვენ შემოგთავაზებთ ამ ყველაფერს ძალიან საინტერესო ჭრილში, რომელიც იქნება დროსთან მორგებული, ეს ყველაფერი როგორ იყო იმ დროში, ან ჩვენ დროში როგორ არის და ვფიქრობ, რომ ყოველი ჩვენი შეხვედრა იქნება ძალიან საინტერესო თავგადასავალი და რაღაცნაირად ერთად მოვახერხებთ იმას, რომ ჩვენი ცხოვრება იყოს უფრო საინტერესო და ჩვენი ცხოვრება იყოს ისეთი, როგორიც უნდა იყოს ადამიანის ცხოვრება 21 საუკუნეში. ასევე ერთი ძალიან ისეთი განსაკუთრებული თემა გვექნება ხოლმე რაღაცა პერიოდულობით, რომელიც უშუალოდ რელიგიურ საკითხებს ეხება, თუმცა მაინც რელიგიის ისტორიას. თქვენ იცით, რომ ჩვენ გავაკეთეთ არაერთი დოკუმენტური ფილმი იერუსალიმზე. იცით თქვენ, რომ ჩვენ გვაქვს უნიკალური კოლექცია საარქივო მასალების და ამ თემაში რა არის ჩვენი მიზანი? Არა მხოლოდ ის, რომ ქართველებს გავაცნოთ თავიანთი ისტორიის უმნიშვნელოვანესი ფურცლები, რომლებიც არიციან. არამარტო ის, რომ საერთოდ მართლმადიდებლობა, საერთოდ ქრისტიანობა მოდის იქიდან, არა მხოლოდ ეს საკითხი, არამედ ის, რომ ამ სივრცეში ისტორია, პოლიტიკა, კულტურა, ხელოვნება ქრისტიანული და არა მხოლოდ ქრისტიანული იკვეთება ერთად და ჩვენ ქართველებს ქონდა ძალიან დიდი წვლილი ამაში და გარდა ამისა ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ისტორია, ძალიან ბევრი წმინდანის ცხოვრება და რაც თავარია ნამდვილი ისტორიები ხდებოდა იქ. შესაბამისად მე მგონია, რომ ყოველმა მართლმადიდებელმა აი ის ისტორიები, რომელზეც ჩვენ შემოგთავაზებთ, როგორც მორწმუნემ, როგორც საკუთარი რელიგიის ისტორიის ნაწილი, აუცილებლად უნდა იცოდეს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ თუ არ იცი ელემენტალურად ესე რომ თქვა ხატონად ქრისტეს ამბავი, შესაბამისად რანაირი ქრისტიანი უნდა იყო, წარმოგიდგენ არა მაქვს. რატო გაუსიხაზი ქრისტეს ამბავი თუ არის თითქო? როდესაც მე და გიორგიმ გავაკეთეთ ესეთი პატარა მოკლემეტრაჟიანი, როგორ ვთქვა, ფილმი, ხო, ვია დოლოროსა, მაშინ პრაქტიკოთ ეს იყო პირველი მცდელობა ყოველთვის ჩვენთან საქართველოში და არა მარტო ჩვენთან, რომ ზუსტად აღვედგინა დღემდე როგორც არის ცნობილი თუნდაც ის მარშრუტი, დაგვენახა ის გზა და ყველაზე მთავარი იცით ამაში რა არის, რომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ის რაც წერია ბიბლიაში, ის რაც წერია სახარებაში, გავაცოცხლოთ ისტორიასთან ერთად. ანუ ჩვენ დავინახოთ გარდა სულიერი მხარისა, რეალური სურათიც ამ ყველაფრისა, რადგან ეს ყველაფერი ძალიან საჭიროა, თუნდაც ერთი რაღაცის გამო. ნახეთ, ორ სახარებაში ჩვენ ვკითხულობთ, რომ მაცხოვარი პილატესგან წაიყვანეს ჰეროდესთან. კითხვის დროს ეს თითქოს ჩვეულებრივ ისტორიასავით აღსაქმელია, რომ იყო პილატესთან, შემდეგ წაიყვანეს ჰეროდესთან, მაგრამ როდესაც ჩვენ დავიწყეთ მარშრუტის აღდგენა, რა იყო აქ ყველაზე მნიშვნელოვანი? ნახეთ, დამატებით რა ურთულესი გზის გავლა უწევდა უფალს ჯვრით ხელში? რატომ იყო კიდე ეს მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ქვედანაწილიდან იერუსალიმის, როდესაც აღვადგინეთ ეს მარშრუტი, უნდა ავიაროთ მთელი
ის თხემი, რასაც გოლგოთას თხემი ქვია, უნდა გავცდეთ ამ ნაწილს, გავიდეთ დღევანდელ იაფოს კარიბჭემდე, სადაც ჰეროდე ცხოვრობდა და იქიდან უნდა დაუბრუნდეთ უკან. Ანუ რეალურად ჩვენ შევკარით ის სურათი, რაც მაშინ, აი ბევრი წლის წინ პარასკევ დღეს ხდებოდა იერუსალიმში. შესაბამისად, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად წაკითხული, უფრო თვალხილული გავხადოთ ხოლმე. Mă gândeam, tocmai mogeționebat RTS, vitiro, mogeționebat ჩვენი ჩართვები, vitiro, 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 ჩვენ შევეცდებით ასევე ძალიან საინტერესო ადამიანების ცხოვრებაზე მოგითხროთ. Და რატომ გადავწყვიტეთ ესეც? დღეს რასაც ადამიანი კარგავს, ეს არის საკუთარი თავის რწმენა. Რა შეუძლია მას ეპოქამ, რომელიც მოვიდა, რომელსაც ჩვენ ასე რიგად ველოდებოდით 21 საუკუნეში, რომელიც იყო ასე ვთქვათ ოცნებების ახდენის თითქოს პერიოდი, ამ დრომ მოიტანა ის, რომ ჩვენ ჩავიკეტეთ სახლებში, უბრალოდ ჩაკვეტეს, ჩვენ ჩაკვეტეს ვიწრო სოციუმში, ჩვენ დაგვითრგუნეს აბსოლუტურად ხედვა საკუთარი მომავლისა, რადგან არაპროგნოზირებადი გახდა ყველაფერი, თუმცა ეს ყველაფერი ესეთი ფსიქოლოგიური ასე ვთქვათ პროცესი. Ადამიანი თუ შინაგანად არის მზად იმისათვის, რომ თავისი ცხოვრება განაგრძოს და განაგრძოს საკმაოდ ესეთი მტკიცენაბიჯებით, მას რა თქმა უნდა შეუძლია მიაღწიოს ყველაფერს. Სწორედ ამიტომ ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანის ცხოვრებაზე გიამბობთ, მოგცემთ გარკვეულ ასე ვთქვათ სტიმულს იმისთვის, რომ დარწმუნდეთ იმაში, რომ თქვენ ერთს შეგიძლიათ შეცვალოთ სამყარო და აქვე 2-ო ციტყვით სანამ ამ თემაზე გადავალთ, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ ცალკე ძალიან საინტერესო გადაცემა გვექნება. Იყო ერთ ესეთი კაცი, პოლ პუარე, რომელიც მოდის სამყაროში, ვინც მაღალ მოდაში ერკვევა. Ალბათ იცის, რომ მოდის ისტორია ამ პოლ პუარეთი უნდა დაიწყოს. Რატო ახსენე ხა დღეს ეს? წარმოიდგინეთ ესეთი სურათი. Იყო ეპოქა, როდესაც ადამიანები დადიოდნენ ისე შემოსილები, როგორც თქვენ ფილმებში გინახავთ, თქვა ელისაბედის ეპოქაში, კორსეტში, მოჭედილი სამოსით, გახევებულები. ჩდება პოლ პუარე, რომელიც ანგრევს ამ ყველაფერს, რომელიც მთლიანად ცვლის ეპოქას, მოდის თვალსაზრისით კი არ ცვლის, ის ცვლის გონებას. ის ადამიანებს ეუბნება, რომ სამყარო გახდა სხვანაირი. Და ეს ერთი კაცი სულ რამოდენიმე წელიწადში ცვლის მთლიან ევროპას. Მოკლედ, ნახა დაგემშვიდობებით. Მე ვფიქრობ, წინ ბევრი ძალიან საინტერესო შეხვედრა გველოდება. Ამ ვიდეოს ნუ ჩათვლით, რომ ეს ან რაღაცა გადაცემა იყო, ან ჩართვა იყო, მე ჩაცმულიც კი არ ვარ ამისთვის, ვარ ის როგორც სახლში მუშაობის დროს. შესაბამისად, მინდოდა მოგსალმებოდით, მინდოდა მოგვესინჯა ჩვენი გამოსახულება როგორი იქნებოდა, ელემენტად ხმა როგორი იქნებოდა და იქიდან გამომდინარე, რომ ინტერესი არის ძალიან დიდი. რაღაცნაირად 2-ო სიტყვით მომეწოდებინა ინფორმაცია, თუ რას ნახოთ მომავალში. ჩვენ ამ ბაღში სანამ ამინდების შესაძლებლობას მოგცემს, დავსხდებით ხოლმე, დავიდგავთ ჩაის ფინჯანს, თქვენც გექნებათ ალბათ სახლში ჩაის ფინჯანი, ერთად დავლიოთ ჩაი, ერთად ვისაუბროთ საინტერესო თემებზე და მე ვფიქრობ, ჩვენ შევცვლით ჩვენს ცხოვრებას უკეთესობისკენ. დროებით.